საიტის შექმნის დროს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალი ეს არის სურათი და ყველა დევაისზე გვჭირდება სხვადასხვა ზომის სურათები, მაგალითად მობილურზე უფრო პატარა ზომის გვჭირდება და დესკტოპზე უფრო დიდი ზომის გვჭირდება. ამ ყველაფერში გვეხმარება CSS-ში media query, რასაც შეგვიძლია მივუთითოთ, რომ აი, როდესაც გადადიხართ სიტყვაზე მობილურიდან დესკტოპის ვერსიაზე, მაგრამ ის სურათი შეიცვალოს და სხვა სურათი შემოვიდრდეს ამ დროს. ეს ყველაფერი CSS-ით კი კეთდება და კარგი არის, უბრალოდ ამ ყველაფრის გაკეთება უფრო მარტივად შეიძლება HTML-ში და ამ ყველაფერში გვეხმარება picture ელემენტი. მოდით ახლა ვნახოთ ეს ჩვენი picture ელემენტი, ამასაც დავწეროთ ეს picture-ი და ამის შიგნით შევიტანოთ ეს ჩვენი სურათი. ასე. და აქ დავწეროთ ესეთ რაღაცა source-ი და ამ source უნდა დავწეროთ ატრიბუტი source set. უბრალოდ იცოდეთ, რომ აქ როცა წერტილი და slash ვწერთ, არ გვითითებს ადგილს. აი მაგალითად როგორც იმიჯი არის, სადაც ინახება სურათი, იმას ვგვითითებს ასე და მარტივად ვირჩევთ. აქ უბრალოდ არ გვაჩვენებს. ეს რა დავწეროთ აქ. ხელით გვიწევს დაწერა. და უბრალოდ მე აქ extension-ი მაქვს დაყენებული და ამ extension-ით ხვდები, აქ მიგდებს მე სურათს თუ სწორად არის და ამ extension-ს image preview ქვია. ეს არის extension-ი და შეგიძლიათ გამოწეროთ და დაყენოთ და მარტივად ვხვდებით თუ არის მოკლედ სწორად სურათი გამოყენებული. აქ დავწეროთ media, ამ media-ში ფრჩხილებში დავწეროთ max-width-ი. მაგალითად 700 პიქსელი. მოდი კიდე ერთი source შემოვიტანოთ ზევით, ეს იყოს 500-ზე ოღონდ და იყოს სხვა სურათი. და ესეთი რაღაცა არის, ანუ 1400-ზე მაქვს ზომა და როდესაც 1400-დან 700 პიქსელზე ჩავალ და 700 პიქსელის ქვევით 500-მდე, მაგ დროს ჩაიტვირთება ის სურათი, რომელიც მითითებული მაქვს picture-ში, ანუ ეს სურათი ჩაიტვირთება. როგორც კი 500-ზე ქვევით ჩავალ, ჩაიტვირთება კონკრეტულად ეს სურათი. აი 500-ზე ქვევით ჩავდივარ და ჩაიტვირთე ეს სურათი. უბრალოდ იცოდეთ, რომ როდესაც max width-ი იყენებთ, max width-ის დროს, ანუ ეს პიქსელები უნდა იყოს ზევიდან ქვევით ზრდადობით. და როდესაც min width-ი იყენებთ, მაგალითად min width-ი დავაყენოთ. min width. ეს უნდა იყოს კლებადობით, ზევიდან ქვევით კლებადობით. აი ასე. და პირველი მოდი ასე ხო. პირველი იტვირთება ეს და ეს იტვირთება 500 პიქსელამდე, 500 პიქსელის შემდეგ იტვირთება ეს კადის სურათი, ანუ ეს სურათი. მე 700 პიქსელამდე მუშაობს ეს ჩვენი კადის სურათი და მე 700 პიქსელის ზევით იტვირთება აი ეს სურათი და მე რჩება ეს სურათი საბოლოო ჯამში რა. ხო, ამიტომაც მიაქცეთ ყურადღება min width-ი თუ არის ზევიდან ქვევით კლებადობით, max width-ი თუ არის ზევიდან ქვევით ზრდადობით. ეს მნიშვნელოვანი. და ზოგადად ახლა გაჩვენეთ სხვადასხვა სურათებზე ზოგადად მოგიწევთ ერთი და იგივე სურათის სხვადასხვა ზომებიდან გამომდინარე, ანუ სხვადასხვა ხარისხის სურათების დადება. ამიტომაც alt ატრიბუტზე თუ ფიქრობთ, რომ აი არა უნდა დავაწერო, ზოგადად ერთი სურათი იქნება და ერთი ატრიბუტი იქნება და მაგაზე არანაირი პრობლემა არ შეგექმნებათ. მოკლედ ძალიან კარგი გამოსაყენებელი რამ არის, კიდე დამატებით აქვს რაღაცები, რაც შეგიძლიათ დაგუგლოთ და MDN-ზე შეხვიდეთ და გადახედოთ. საინტერესო გამოსაყენებელია და გირჩევთ, რომ ამითი ხშირად იმუშაოთ და მარტივად დამოვამთ. ეს იყო სულ, მადლობა ყურადღებისათვის, გთხოვთ გამოიწეროთ არხი და დაალაიქოთ ვიდეო.